ყველაფერი გაიზრდება, საყოფაცხოვრებო მომსახურების პროდუქტები, იმიტომ რომ იმისთვის რომ ნებისმიერი მომსახურება გაიცეს, უნდა გადაიხადოს კომუნალური გადასახადები. ეს რას ნიშნავს? ადამიანები, რომლებიც არიან გადარჩენის წინაშე, ქართველი ხალხი გადარჩენის წინაშე, არ ვიცი ახლა ამ ხალხს შეიძლება არ ესმის 15,000 ლარი როცა გაქვს ხელფასი, ხარ საქართველოს პარლამენტის წევრი მაგალითად, მოდიხარ თვეში ერთხელ და ხელს აჭერ ღილაკს. ხო შენ ვერ გაიგებ საქართველოს მოსახლეობა რა დღეშია და რა მოუვა, როდესაც მას გაუძვირდება ყოველდღიურად სადილი, რომელიც სახში უნდა გააკეთოს. ეხლა მთავარი მაგათი არგუმენტი რა იყო და ამაზე საერთოდ გავგიჟდი. თურმე ინვესტიცია უნდა გააკეთოს კომპანიამ შემდეგი 5 წლის განმავლობაში. და ეს ფული ჯერ წინასწარ, ესე იგი ნისიათ, წინასწარ ჩვენი ჯიბიდან უნდა ამოიღოს. მეგობრებო, ცოტა ხნის წინ გავიგეთ თავიდან ბოლომდე ეს ყველაფერი, იცი ვისგან? ადამიანისგან, რომელიც კორუფციისთვის დღეს რაღაცა დაახლოებით რამდენიმე წელი მიესაჯა მურუსიძის სასამართლოს მხრიდან, რომეო მიქაუტაძეს გულისხმობ. ანუ სფეროში, რომელიც ჩაძირულია კორუფციაში, არც ერთი ისეთი სფერო, ქალბატონო ანა, არ არის ჩაძირული კორუფციაში. და ამას საქართველოს პროკურატურა ადასტურებს, მე კი არა, იბარებენ იმისავით, რა ქვია, ყოველ ორ შაბათობით ვიღაცას სწორედ ენერგეტიკასთან დაკავშირებით. ამ სფეროზე გვეუბნებიან ხალხი, რომელიც 5 წელიწადში ამ კომისიაში კი არ იქნება. სადვეძებო ეს კომისიის წევრები, რომ დავინახავთ, რომ ის ინვესტიცია, რომელსაც დაგვირდნენ, ეგრე ნამახვან ჰესეც დაგვირდნენ ინვესტიციას და ნახეთ ახლა, კიდე ჩვენ დავზარალდით, კიდე ჩვენ უნდა გადავიხადოთ ის ჯარიმა, რომელიც სახელმწიფოს ეკისრება, იმიტომ რომ ვიღაცა თაღლითმა თავის დროზე არასწორ ხელშეკრულებას მოაწერა ხელი.